ლევან კოღუაშვილის ფილმი მეოთხე ბრაიტონი ნიუ-იორკში ტრაიბეკას საერთაშორისო ფესტივალზე სამი ჯილდოს მფლობელი გახდა. ფილმმა მიიღო ჯილდო საუკეთესო ფილმის ნომინაციაში, ასევე მსახიობის ნომინაციაში გაიმარჯვა ლევან თედიაშვილმა. ფილმი ასევე დაჯილდოვდა საუკეთესო სცენარისთვის. მეოთხე ბრაიტონი ემიგრაციაში, წასული, ქართველი, მოჭიდავის, ისტორიას, გვიყვება. ფილმში მთავარ როლს ოლიმპიური თამაშების ორგზის ჩემპიონი ლევან თედიაშვილი ასრულებს. კინოსურათი 4 ქვეყნის თანამშრომლობის შედეგია. მეოთხე ბრაიტონის თანაპროდიუსერი საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებელია. პავერ პრიზებს ამოვიღეთ. მოგაქვს საქართველოსში მიხარია და ულოცავ ქართულ კინოსაზოგადოებას, იმიტომ რომ ეს რაღაცა მე ნაწილი ვარ ამ საზოგადოების და რაღაცა გონია რომ ჩვენი წარმატებები რაღაც ყოველ წარმატება. ძირითადად გქონდა ან პოზიტიური, ან ძალიან პოზიტიური გამოხმაურება და რაც ცხადია მნიშვნელოვანია, რაღაცა ხო წინაგონებას გაჩენს, იმედია რომ დაეხმარება ფილმის დისტრიბუციას, იმიტომ რომ თქვათ რაღაც ეს საკითხიც მნიშვნელოვანია. ჩვენს რეალობაში, რა ვიცი, დღეს პრიზიც მივიღე დამატებითი Netflix-ისგან, რაღაცა ფულადი ჯილდოც არის.